ناك ადამიანს ხო ეხა გვერდით, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი არის სახათლოდ სწორად გავაწყოთ ცუფრა. სწორად. სწორად. სუფრის გაწყობა. А თქმა თქმა უნდა, თუ იცოდეთ. არ მითხრა ხო სტუმარი გეყოლება, რომელიც ამ ყოველთვის შესაძლებელ გვესაუბრება. ხო, მე გოინო რომელთანაც გადავინაცვლებ ეხა და მასწავლის როგორ უნდა გავაწყოთ ცუფრა, იმიტომ რომ ამასაც თავისი ცოდნა ჭირდება. მამაღლა ილაპარაკეთ, რომ ჩვენს გავიგოთ. გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი. სანამ შენ მოხვიდოდი ჩვენ დასტუმრად, მე მეგონა რომ სუფრის გაწყობა ვიცოდი, თუმცა არ ყოფილა ეს ყველაფერი ასე. რა გჭირდება და რა არის ის აუცილებელი ნაწილი, რაც უნდა გავითვალისწინოთ სანამ სახალხო სუფრას გავაწყობ. ესე იგი, საჭიროა რომ შევინარჩუნოთ ცისადავე და შეგვიძლია რომ საინტერესო ფორმის დეკორებით გავახალისოთ ჩვენი მაგიდა და საინტერესო ფერებით. ხო, ანუ აი როგორ ვიწყებთ მაგალითად, ეხეთ აქ გვაქვს წარმოდგენილი 4 ადამიანზე. კი ბატონო, თეფშები, ასევე შეგვიძლია ავიღოთ მრგვალი ფორმის დეკორები, რომელიც აქტუალური იქნება 2024 წელს. და ძალიან უხდება სუფრას. და ფერებიც ასევე ძალიან საინტერესო იქნება. შუქ ჩრდილებით შეგვიძლია ვითამაშოთ და კონტრასტული ფერებით. კი, და ნუ ეხა ამ შემთხვევაში ეს მრგვალი ატრიბუტები გვაქვს. ფერები გვაქვს. ხო, გამოყენებული. სწორს ეხა ეს იქნება სამარაუდოდ მოდაში, როგორც მივხვდი და აქტუალური. ასევე გვაქვს სანთლები წარმოდგენილი, რომელიც ასევე საკმაოდ სადა ფერის არის. ესენიც გვჭირდება. როგორ უნდა დავალაგოთ სწორად, იმიტომ რომ მე ძირითადად თავარია ბევრი რაღაც იდოს მაგიდაზე ხოლმე და თავარია შევინარჩუნოთ სისადავე. კი. და შინაგანი განწყობა არის კიდე ყველაზე. ხო, აი ეგ მაინტერესებს კიდე შინაგანი განწყობა. სახალხო განწყობა, შინაგანად ვიყოთ თავისუფლად და ავაწყოთ ესეთი აქსესუარები. კი, ავაწყოთ, მოდი ეხა ნელა-ნელა თან მაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს ასევე რა გჭირდება. არ არის საჭირო რომ ვანიჭერთ უპირატესობას, როგორც მივხვდი მრგვალი ფორმებს. მრგვალ ფორმებს. ბატონო. Ну, ეს ეხა ამ შემთხვევაში შეგვიძლია ბაზად გამოვიყენოთ. რა თქმა უნდა. კი. და დეტალებითაც გავაწყოთ. თვითონ თეფშების სტრუქტურას და ალბათ ფორმას დიდად მნიშვნელობა ეს არ აქვს, მაგრამ ესეც მრგვალი გვაქვს ეხა წარმოდგენილი და არაჩვეულებრივი სერვისია მე ვიტყოდი. კი ბატონო. ზოგადად მაინტერესებს რა მნიშვნელობა აქვს აი ამ დეტალებს? სილამაზისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ესთეტური მხარე უფრო არის. კი, ჰარმონიული მხარეც არის, შემატებს უფრო მეტ ჰარმონიას და უფრო საინტერესოს ხდის ჩემი აზრით ვიზუალური მხარე მაგიდის. ზე ადრე იყო ყოველთვის მიღებული რაღაცნაირად ბევრი საჭმელი, ბევრი ყველაფერი, ყველაფერი ბევრი უნდა ყოფილიყო მაგიდაზე და ეხა ნელ-ნელა რაღაც წლები რაც ემატება 2024-ისთვის უკვე ფაქტიურად სისადავისკენ წავედით, ნაკლებ ასე ვთქვათ დატვირთულ მაგიდებზე წავედით. თუ შეგვიძლია მაგალითად ან ყვავილებით ან სახალხო ასე ვთქვათ სათამაშოებით ან შეგვიძლია გამწვანებით მოვრთოთ. კი ბატონო, შეგვიძლია გამწვანებაც დავდოთ, ხელით შეგვიძლია ხელნაკეთი რაღაცები ჩვენ თვითონ სახში მოვიფიქროთ ნებისმიერი რაღაც და რაც შეგვიძლია რომ დავდოთ. მნიშვნელობა აქვს რომელ ნაწილში იქნება ეს ყველაფერი განთავსებული? შუაში, გვერდით, შუაში უნდა იყოს. შუაში უფრო საინტერესო იქნება. სანთლებს უხდება ძალიან სიმწვანე კიდე. სიმწვანე, ანუ ხო რაღაცა ნაძვის ტიპის ტოტები შეგვიძლია ვიყაროთ, შევკრათ რაღაცა ვიზუალი ესეთი და შუაში ჩავალაგოთ სანთლები. შუაში ფერადი სანთლები რაც თავარია. ფერადი. ფერადი. ან ფერს მნიშვნელობა აქვს? არა, არა, ნახე. პასტელური უნდა იყოს უბრალოდ. უბრალოდ პასტელური და ფერადი. კი. შეხამება როგორ შეგვიძლია, თქვათ, მოახერხოთ, თუნდაც რაღაცა ხელსახოცის, თუნდაც სერვირების, თუნდაც აი ეს ჭიქების, თუნდაც სანთლების, ან როგორ ვლავირებთ ფერებში? იცი როგორ არის, როცა ვიღებთ აი ესეთ აქსესუარებს, ესეთ დეტალებს, ფერაც, ტერაკოტას ფერი არის კიდე ძალიან აქტუალური 2024 წელს. ხელსაწმენდები უნდა შევხამოთ უფრო სადა. უფრო სადა? კი. აუ ეს სახალხო ზედმეტად გადაფირთული აღარ გვჭირდება. არა, თოვლის ბაბუები და ხო. ნატო საყვარელი. სადა რა შეიძლება? რა შეიძლება სადა? ანუ ჩვენს მაყურებელს უთხრათ რომ არა აქ უკვე აღარ არის ის მომენტი და აღარ არის აქტუალური მაგიდის ასე ვთქვა გადატენვა, შეგვიძლია ესე სადაც ნელ-ნელ საჭმელების ნაწილში როგორ შვებით, ძირითადად კერძი სადიდება თუ კი შუაში გამწვანება გვაქვს. შეგვიძლია გამწვანების წინ დავალაგოთ ეს ჩვენი საჭმელი. ამასაც უკვე დიდათ ესეთი მნიშვნელობა არ აქვს, რა როგორ ანაირად იქნება. თავი უბრალოდ ერთმანეთზე აღარ. ერთმანეთზე არ იყოს უბრალოდ. კი, ვიცი რა, გვაქვს კიდე რაღაცები რომ დავალაგოთ? აი კიდე ეს პატარა ის გვაქვს დარჩენილი აქსესუარები. აქსესუარები, ეს აქსესუარები ნამდვილად იმაშება, რა ქვია. ახალისებს სიცოცხლეს და ხო სიხალისეს მატებს. თუნდაც არ იყოს ესეთი ფუნქციური, შეგიძლიათ უბრალოდ მაგიდა გაალამაზოთ, ასე რომ
მოკლედ როგორც მე მივხვდი, აღარ აქვს მნიშვნელობა ესე გადატენვას. მე ამ რჩევებს აუცილებლად გავითვალისწინებ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაგდა კარგად ჭედა. გადასაფარებელი მაინტერესებს აუცილებლად. შეგვიძლია თუ არა გავერთოთ მაქსიმალურად გადასაფარებელს? შეგვიძლია გავერთოთ მაქსიმალურად გადასაფარებელზე, ოღონდ შეუხამოთ ისე ჩვენ აქსესუარებს, რომ არ იყოს რაღაცა ამოვარდნილი, მაგალითად გადასაფარებელი. კი, ანუ ამ შემთხვევაში ეხა კონტრასტულად იყოს შეხამებული ყველაფერთან. კონტრასტულად იყოს შეხამებული. აქაც პასტელურ ფერს უნდა მივაწვეთ, თუ შეგვიძლია დრაკონის წელი მოდის. დრაკონის წელი. შეგვიძლია მწვანე ფერიც ვიხმაროთ, ასევე წითელიც. ასევე წითელიც. ანუ მწვანე წითელი შეგვიძლია, პრინციპში გრადაციებში კი გვაქვს აგი წარმოდგენილი მწვანეც კი. მოკლედ აღარ გადატენოს თქვენი მაგი დები, აღარ არის თურმე ეგეთ მნიშვნელოვანი, იქით კი საკმაოდ ეს გემრიელი სუნიტრიელებს მე ცოტა ხნით დაკტოვებ.